ის ქონდა ილუზია, რომ ქართულ ოცნებას ან მის სატელიტ ეგრეთ წოდებულ პარტიებს თუ ჯგუფებს ექნებოდათ რაიმე სხვაგვარი რეაქცია. ჩვენ მათ ძალიან ასე ვთქვათ არაადეკვატურ, არაგონიურულ და ხშირად კომიკურ რეაქციებს უკვე დიდი ხანია მივეჩვიეთ. ეს რეაქციები იყო ზოგჯერ ევროპარლამენტის მიმართ, ზოგჯერ მთლიანად ევროკავშირის მიმართ, ასე განსაჯეთ ამერიკის მიმართაც და ბრიტანეთის მიმართ ჰქონდათ ძალიან უცნაური და სასაცილო ზოგჯერ კომენტარები, როდესაც ბრიტანეთმა გამოაცხადა, რომ სანქციები დაუწესა ქართული ოცნების პროპაგანდისტულ არხებს. აქედან გამომდინარე, არავინ არ ელოდა იმას, მე არ ველოდი ყოველ შემთხვევაში, რომ რაიმე ადეკვატურ რეაქციას გამოვიწევდა ეს დასკვნა. მიუხედავად იმისა, რომ ეს დასკვნა ყველაზე სერიოზული რამ არის, რომელიც ქართული ოცნების მიმართ დადებულა აქამდე. აქამდე ჩვენ პოლიტიკურ განცხადებებს ვისმენდით, თქვათ, ისეთი ორგანიზაციების შეფასებას ვისმენდით, როგორც იყო, თქვათ, ვენეციის კომისია ან ეუთოს ოდირი. მაგრამ მოსკოვის მექანიზმი ეს სრულიად სხვა რამ არის. მოსკოვის მექანიზმის ფარგლებში შეიქმნა სამართლებრივი დოკუმენტი, რომელიც თავისთავად, ასე ვთქვათ, რომლის არამართებულობა, არაობიექტურობა და ასე შემდეგ ეჭქვეშ არ დადგება და ვერ დადგება, გამომდინარე იმ შეთანხმებიდან, რომელიც ეუთოს თვითონ მოსკოვის მექანიზმთან დაკავშირებით მიაღწიეს ეუთოს წევრმა ქვეყნებმა, მათ შორის საქართველომ, როდესაც შეუერთდა ეუთოს. აქედან გამომდინარე, ეხლა ვიღაცა ასე ვთქვათ, მახაშვილების, შარმანაშვილების, კალაძეების თუ გნებავთ და პაპუაშვილების და ვისიც გნებავთ საუბრები იმის თაობაზე, რომ ეს ან არაკომპეტენტურია, ან ნაჩქარევია, ან ასეთია, ან ისეთია, ეს ყველაფერი არის HR-ში გასროლილი ტყუები და ამისი არავის არ ეშინია, ეს არის ძალზე სერიოზული დასკვნა, რომელიც გახდება მტკიცებულებითი საფუძველი ნებისმიერი საერთაშორისო ფორუმისთვის, იქნება ეს ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლო, სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლო, ან ჰააგის მართლმსაჯულების სასამართლო, ან იქნება ეს ცალკეული დემოკრატიული ქვეყნების საგამოძიებო ორგანოები და სასამართლოები, ან იქნება ეს გაეროს წამების კომიტეტი, ან ევროპული კომიტეტი წამების, ანუ ის ორგანოები, რომლებიც დაასახელა მოსკოვის მექანიზმის ექსპერტმა, როგორც საერთაშორისო თანამეგობრობისთვის გაწეული რეკომენდაციები, თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ხელისუფლება არ შეასრულებს იმ რეკომენდაციებს, რომლებიც უშუალოდ საქართველოს ხელისუფლებას ეხება. ეხლა ეს რეაქციები მეტყველებს, რომ ესენი ამის შესრულებას არ აპირებენ, რაც ნიშნავს იმას, რომ ავტომატურად თითქმის რომ ის რეკომენდაციები, რომლებიც საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ გაწია მოსკოვის მექანიზმის ექსპერტმა, იქნება ამოქმედებული და ამას უნდა ველოდეთ უახლოეს მომავალში. ბატონ სანდრო, აი თქვენი პასუხები მაინტერესებს, მათ შორის ზუსტად იმ შეფასებებზე, ეხლა პოლიტიკური შეფასება ერთია, რაც აქვს ქართულ ოცნებას, მაგრამ იმ განცხადებებზე, რაც მათ გაამზადეს, ხომ? ეს ხო შეთანხმებული პოზიციონირება მათი მხრიდან. აი მაგალითად, რამდენიმე დეპუტატმა თქვა, რომ ეს არის მოსკოვის მექანიზმის მანდატიდან გასვლა. მანდატის დარღვევით წარმოდგენილი სადავო დასკვნები. აი რაზე დაყრდნობით ამბობს ამას ქართული ოცნება, თუ დაეყრდნო რა არ ვიცი რამეს, ამაზე რა შეგიძლიათ, რო თქვათ, ეხლა პოლიტიკურად მოტივირებულ რეკომენდაციებზე ლაპარაკობენ, ეს მათი შეფასებაა პოლიტიკური, მაგრამ აი ეს ამას რაზე და რის გამო შეიძლება ამბობდნენ, რომ მანდატის დარღვევით წარმოდგენილი სადავო დასკვნებია მოტანილი ამ ანგარიში. არაფერს არ ეყრდნობა. ეს განცხადებები ეყრდნობა ცარიელ HR-ს. მანდატის მიღმა რა არის, როგორ არის, ეს მახაშვილების და სხვების ქართული ოცნების სპიკერების და მოლაპარაკე თავების განსასაზღვრე არ არის. არავითარი მანდატის ფარგლებში ან მის ფარგლებს მიღმა, ამის შეფასება ამ დასკვნას კავშირებით ამას გააკეთებს არავინ დედამიწის ზურგზე. აქედან გამომდინარე, ეს არის უბრალოდ განცხადებები, როდესაც სხვა სათქმელი არ აქვს და ისვრიან HR-ზე რაღაცას. აი ამაშია საქმე. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ თავიანთ სატელიტ ერთ-ერთ რაღაცა
ჯგუფს, პოლიტიკურს თუ რა ჯგუფია, არ ვიცი, ნეიტრალ საქართველოს თუ რაღაც ამგვარი ქვია, ასე ვთქვათ, ათქმევინეს ასევე, რომ საქართველოს უნდა გავიდეს საერთაშორისო ორგანიზაციებიდანო და ასევე საერთაშორისო ხელშეკრულებებიდანო. კი, გავიდეს ვთქვათ სიტყვაზე, მაგრამ ეს არ გადაარჩენს ამ რეჟიმს და იმ დარღვევებისთვის პასუხისგებლობისგან არ გაათავისუფლებს, რაც აქამდე მათ ჩაუდენიათ. საქართველოს ვერ გავა ამ პლანეტიდან, ხო მართალია? და ამ პლანეტაზე მოქმედებს, რომლის წევრის არის საქართველოს, მოქმედებს ის წესები, რომლებიც საერთაშორისო სამართლის წესები, რომლებიც სხვათა შორის არა მხოლოდ კონვენციური და ხელშეკრულებითი ხასიათისაა, არამედ ეგრეთ წოდებული საერთაშორისო ჩვეულებითი სამართლის ხასიათს ატარებს. გახვალ რაღაცა კონვენციიდან, რომელიც გიგზავნა წამების აკრძალვას, მაგალითად, მაშინ დაგსჯიან და პასუხს მოთხოვენ საერთაშორისო ჩვეულებითი სამართლის საფუძველზე. გახვალ მოითხოვ სიტყვაზე, რომ გახვიდე რომის სტატუტიდან, ალბათ ამას უფრო გულისხმობდნენ. ეს ნეიტრალური საქართველოს წევრები, რომ სისხლის სამართლის სასამართლოს ქვემდებარე არ გამხდარიყო საქართველოს ხელისუფლების მიერ ჩადენილი წამების და სხვა საერთაშორისო დანაშაულის აქტები, ალბათ ამას გულისხმობდნენ. გახვალ ერთი წლის განმავლობაში ვერ გახვალ ისედაც ეს წერია რომის სტატუტში და რომს გახვიდე ერთი წლის მერე პასუხისმგებლობა იმისთვის, რაც აქამდე გასვლამდე ჩაგედენია, მაინც ვერ გამომდინარე, ესენი არიან გამოვალ სიტუაციაში და ეხლა რაღაცა მეორე თუ მესამე ხარისხის მოლაპარაკე თავებს რაღაცეებს ალაპარაკებინებენ. ამითი თითქოს ცდიან საზოგადოებრივ ასტო, არ ვიცი რას ცდიან საერთოდ. მათ მოუწოდებდი, რომ სერიოზულად დაფიქრდნენ ამ ყველაფერზე. ეს არის ძალიან სახიფათო თამაში მათთვის, აქედან გამომდინარე, ურჩევნიათ, რომ უბრალოდ შეასრულონ ის რეკომენდაციები, რომელთა შესრულებასაც საქართველოს მოსახლეობა ისე დიდი ხანია ითხოვს, მოთხოვნებს და შეასრულონ ეს რეკომენდაციები, აქედან გამომდინარე, ამ ქვეყანასაც დიდ სირცხვილს აარიდებენ და თვითონაც თავს გადაირჩენ. და ბოლოს ბატონ სანდრო, ასევე მინდა დაგისვათ კითხვა, აქ როგორც ცნობილია, ეს ანგარიში თავისთავად აღწერს 2024 წლის შემდეგ განვითარებულ, ასე ვთქვათ, ყველა ამბავს, რომელიც ადამიანის უფლებების სფეროს ეხება და ასევე აღწერს მათ შორის აი ბრალდებებს აქციების დაშლისას ქიმიური ნივთიერების სავარაუდო გამოყენებასთან დაკავშირებით. აი ამ ნაწილზე რისი თქმა შეგიძლიათ? ამას წინათ მოგხსენებათ, რომ პაპუაშვილმა ვითომ გაიხუმრა უნიჭოდ, რომ რაო ესე რა ქვია, აღარ არისო კამეტის თემა აქტუალურიო. აი არის თუ არა აქტუალური, აი ეს ეხა ეუთოს მოსკოვის მექანიზმმა დაადასტურა. ეს არ არის BBC-ს დოკუმენტური ფილმი, რომელიც თავისთავად იყო ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულება ამ ასე ვთქვათ, ხელისუფლების მიერ ჩადენილი აქტების საწინააღმდეგოდ, მაგრამ ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ მოსკოვის მექანიზმის ექსპერტის დასკვნაზე. აქედან გამომდინარე, მე ვარაუდობ, რომ რომელიმე სახელმწიფოს ინიციატივით, რომელიც ასევე არის ქიმიური კონვენციის, ქიმიური იარაღის აკრძალვის კონვენციის მხარე, ისევე როგორც საქართველოს არის, ის მიეცემა გარკვეული მსვლელობა, რომ ეს საკითხი ბოლოს და ბოლოს გაირკვეს ობიექტური, მიუკერძოებელი, დამოუკიდებელი საექსპერტთა ჯგუფის მიერ, რომელიც იქნება მოვლენილი საქართველოში. მე იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებითაც პროცესი აი მოსკოვის მექანიზმის დასკვნის შემდეგ დაიწყება და გაგრძელდება.